წარმატება მინდა ვუსურვო თითოეულ მეგობარს, თითოეულ მაჟორიტარობის კანდიდატს, თითოეულ შეიძლება ითქვას რეფერენდუმის ლიდერს თბილისის ყველა რაიონში, ყველა უბანში და დარწმუნებული ვარ, რომ არ დაზოგავენ, არ დავზოგავთ თავს, არ დავიშურებთ ენერგიას, არც ერთ საათს არ დავკარგავთ იმისათვის, რომ რეჟიმი, რომელსაც სამართლიანად უწოდებთ ოლიგარქიულს, იმიტომ რომ ოლიგარქიულია ეს რეჟიმი, წელს დავამარცხოთ და ამით შანსი მოუპოვოთ ქვეყანას და სახელმწიფოს განვითარების. გვახსოვდეს, ერთმანეთს სიმართლე ვუთხრათ. ჩვენ სამწუხაროდ აღმოჩნდით იმ მდგომარეობაში, სადაც ახლა ბრძოლაში შევდივართ, რომ შანსი მოუპოვოთ სახელმწიფოს განვითარების. ამიტომ განსაკუთრებით მინდა ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერებს, ამომრჩევლებს მივმართო მოწიწებით პატივისცემით, რომ ახლა არ არის დრო იმისა, თუ ვის მოწონდა, ვის არ მოუწონებს გამოთქულ მოსაზრებებს, თუ ასე შემდეგ. ეს არის საერთო ბრძოლა, მაშინ ჩვენ ტყუი ვართ, როცა ვამბობთ, რომ ეს არის რეფერენდუმი. მაშინ ეს არ ყოფილა რეფერენდუმი. და თუ კი არის რეფერენდუმი, მაშინ ყველანი ვართ ერთი. და ყველა უნდა დავდგეთ, როგორც არასოდეს, ერთჯერადად, ახლა ამ ეტაპზე, მაინც მოვახერხოთ და გადავდოთ პოლიტიკური განსხვავებები და პრეფერენციები. და ყველა იმ ადამიანს პატივი ვცეთ, ვინც ეწინააღმდეგება და შედის ბრძოლაში ოლიგარქიულ რეჟიმთან. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ არ იქნება არც ერთი ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერი ამორჩეველი, რომელიც ამ ყველაფერს არ და ვერ გაითვალისწინებს. ასეთ შემთხვევაში მე, როგორც არასოდეს ვჯერა, შანს არ დავუტოვებ, მათ შორის თბილისშიც, ხელისუფლებას და განსაკუთრებით თბილისში, ხელისუფლებამ მასში სამართლიანად იწვიოს. კი ბატონო, აი ხა თქვენ ხედავთ, ხო, განსხვავებული პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები არიან და მათი კანდიდატები და სხვა პოლიტიკური პარტიები ამ ფორმატში ახლა არ არის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისინი არ იღებენ მონაწილეობას ერთობაში. რა თქმა უნდა, სხვადასხვა ქალაქებში, სხვადასხვა ოლქებში ისინი იღებენ აქტიურად მონაწილეობას და ეს ასეც იქნებოდა და ეს ასეც იქნება. მაგრამ ბევრი ადამიანი, აი ამ ადამიანების მხარდაჭერები და ამორჩევლები, როდესაც არჩევნებზე მოვლენ და ხმას ნიკამ ელიას მისცემენ, როგორც საერთო ოპოზიციურ კანდიდატს, დარწმუნებულები იყავით, რომ 100%-ით მე არ ვიქნები მათი ფავორიტი იმ წუთას. მაგრამ ვინაიდან ჩვენ ერთად ახლა ვდგევართ და გადამწყვეტი არის მართლაც ბრძოლა, და გადამწყვეტზე გადამწყვეტი არის ბრძოლა, ისინი ხმას მე მომცემენ, იმიტომ რომ ბოლო შანსად გამიხილავთ ამ რეფერენდუმს. დიახაც, რეფერენდუმია, სადაც კითხვა ასე ჟღერს, ძვირფასო მეგობრებო, გვინდა ეკონომიკა ერთეულებისთვის იყოს, თუ ეს გვინდა და გვაწყოს თბილისშიც, ქუთაისშიც, ზუგდიდშიც, მაშინ ხმა არჩევნებზე ასეთმა მოქალაქემ უნდა მიცეს ქართულ ოცნებას. და თუ კი ჩვენ გვინდა, რომ ეკონომიკა იყოს ხალხისთვის, დარწმუნებული ვარ, აბსოლუტური უმრავლესობა მიცემს ხმას ოპოზიციას. და თუ კი გვაწყობს და მოგწონს, რომ დასავლური სივრცე და გამოვდივართ და სულ უფრო და უფრო შორდებით დასავლურ ღირებულებებს, ფასეულობებს, რომელიც შანსს უნდა გვაძლევდეს, რომ დასავლური კეთილდღეობა და უსაფრთხოება გქონდეს, თუ ეს ყველაფერი მოგწონს, მაშინ ფარცხალაძე და მურუსიძეს მიეცით ხმა, არ არის პრობლემა. და თუ კი მოგწონს ქაოსი, შუღლი, თუ კი მოგწონს დაპირისპირება, კრიმინალი თბილისში პრაქტიკულად, ვისაც არ ეზარება, ყველა შეიარაღებული რომ დადის, თუ ეს ყველაფერი მოგწონს, აქ სადავო არაფერი არ არის, მაშინ ხმა ბიძინა ივანიშვილს უნდა მივცეთ. მაგრამ თუ კი გვინდა მშვიდობა, საზოგადოებრივი სიმშვიდე, უსაფრთხოება, მაშინ ხმა უნდა მივცეთ ოპოზიციას. დიახაც, თუ კი მოგწონს და გვინდა, რომ კავდეს მეათე წელს ხელისუფლება, რომელიც 10 წლის წინანდელ 9 წლის წინა ამბებზე გველაპარაკებოდეს, ანუ 19 წლის წინანდელ, 18 წლის წინანდელ საკითხებზე გვესაუბრებოდეს, თუ ასეთი რეჟიმი გვაწყობს რეფერენდუმზე კითხვა იქნება და კი ისენიშნავს, ანუ კი მინდა, ესე კი მინდა ეს ყველაფერი. და თუ კი გვინდა, რომ კავდეს ხელისუფლება, კოალიციური მთავრობა, რომელიც მომავლის ერწმენას მოიტანს თითოეული საქართველოს მოქალაქის ოჯახში, მაშინ ხმას ვაძლევთ ოპოზიციას. არასოდეს არ ყოფილა ასეთი ადვილად გასაკეთებელი არჩევანი, როგორც არის წელს. ამიტომ გადამწყვეტზე გადამწყვეტი ბრძოლა გველოდება წინ არც ერთი ჩვენგანი,
არ დავზოგავთ თავს და საჭიროების შემთხვევაში მართლაც სამსხვერპლოზეც მივიდა ჩვენს ჯანმრთელობას, თავისუფლებას, ყველაფერს. იმიტომ რომ არ გვინდა რომ მომავლის გადმოსახედიდან ვინანოთ რომ სადღაცა დავიზარეთ, სადღაც ისე ვერ გავაკეთეთ როგორც ვალდებულებები ვიყავით. ამიტომ აღარ არის ძვირფას კოლეგა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს მიმართავ ჩვენს მეგობრებს, სხვადასხვა პარტიები და ხახნო ოჯახი წევრები წევრებით ვართ გასული ბრძოლის მოძრაობაში. ძალიან თოთ, რაც არ უნდა მოგწონდეს ერთმანეთი, ნუ ვაკრიტიკებთ ერთმანეთს. ნუ ვაკრიტიკებთ, იმიტომ რომ ჩვენი შვილების წინაშე ამით ჩავდივართ. ძალიან ძალიან მძიმე შეცდომას ვუშვებ, ხახნო. ერთ მუშტად შეკვის დრო არის. აი, სრულიად უპერსპექტივო ვითარება. ყველაზე პერსპექტიულ ვითარებად გვიქცევი, როდესაც ჩვენ ერთად ყოფილვართ და ბევრი თარიღი შემილია ჩამოთვალო. ასე იქნება 2 ოქტომბერსაც და წმენის საკითხია. შარშან კამპანიის პიკზე გულახდილად გეუბნებით გდანში, როდესაც ვატარებთ არჩევნებს პირველივე დღიდან დაწუნებული ვიყავით, რომ გდანში გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ ერთობა შედგა და წმენაგაში და გდანის რაიონში, მუხიაში, ზავჭალაშიც და დანშის და მოვიგეთ რა არ გააკეთეს. ბიძინა ივანიშვილი ატარეს პირადად კარდაკარ ორი დღით ადრე არჩევნებამდე. და რატომ მოვიგეთ? იმიტომ რომ შევიკარით იქ. და ყველა ადამიანმა, ვინც მე მომცა ხმა იმ კონკრეტულ დღეს, ყველას კი ამოდიოდა ჩემზე ზედა მთვარე, მაგრამ ცვლილებებს მისცეს ხმა. და ასე იქნება ახლა და ასე უნდა იყოს. თუ კი ჩვენ დაუპირისპირდებით ერთმანეთს და რაღაცა ვიღაცის თვითმარცხნილობა, ვიღაცის სიმაღლე, ვიღაცის მეტყველება, ვიღაცის პოლიტიკური პარტიული შეხედულება არ მოეწონება, ეს არის ყველაზე ძიმე შეცდომა, რომელსაც ჩვენ ოდესმე დავუშვებთ. გირჩის ამორჩეველი, ევროპული საქართველოს ამორჩეველი, დროას ამორჩეველი, სხვა პარტიების, მაგალითად ბატონი ჭიჭინაძეს, ბურჯანაძეს, ლეიბორისტული პარტიის, სხვები, ვინც ახლა ამ ფორმატში აქ არ დგანა. მათი ამორჩეველი, როდესაც მოვა და ხმას მე მოუწევს, მაგალითად ან სხვა პარტია, ერთმანეთზე შესაძლებელია უმაღლესი წარმოდგენის არ ვიყოთ, მაგრამ როდესაც სახელმწიფოებრივი საფუძვლები ხელის გულზე უდევს ოლიგარქს და უბრალოდ შთანთქავს, მე ვფიქრობ ეს განსხვავებები გვერდს უნდა გადავდოთ. აბა გირჩის ამორჩევას კითხეთ, ეხა რამდენი სასიამოვნო იქნება მათთვის, ან ევროპული საქართველოს ანდროასი მოვიდნენ და ნიკა მელიას მისცენ ხმა. ამაზე დავფიქრეთ, ნაციონალური მოძრაობის ჩვენს მეგობრებ ამორჩევლებს მივმართავ. იგივენაირად უნდა მოიქცეთ ჩვენც და მოვიგებთ და ბევრ ოლქში პირველივე ტურში მოვიგეთ ამარჩევლებს. სხვა გზას არ დავუტოვებთ. დიდი მადლობა, წარმატებები თითოეულ მაჟორიტარობის კანდიდატს. მათთან ერთად ვიქნები გვერდიგვერდ ყველა უბანში, ყველა ოლქში და როგორც არასოდეს მჯერა 2 ოქტომბერს მოვიგებთ. როგორც არასოდეს მჯერა. ეს არის ხახნო რეფერენდუმი. კი თუ არა. 2 ოქტომბერზე მივდივართ, გვინდა ის რეალობა, რომელიც არის, სადაც ნორმატიცა გაღარიბება, გაღატაკება და შეგვაჩვიეს ისევე როგორც 90-იან წლებში, არჩუკი იყო, არც პერსპექტივა იყო, არც იმედი იყო. სამედიცინო დაწესებულებაში მიხვიდოდი, ექიმისთვის თანხა ხალაში უნდა ჩაგედო, უჯრაში უნდა ჩაგედო, საჯარო მოხელისთვის, პოლიციის თანამშრომლისთვის, ხთამი ქუჩაში უნდა მიგეცა. ეს ნორმა იყო, პროზაული იყო, ცხოვრება ასეთი იყო და არავინ ამას არ აპროტესტებდა. ყველაფერს შეეგუა. მაშინ ქართული საზოგადოება მრავალი წლის განმავლობაში ამის გამო ქუჩას არავინ არ კეკავდა. და დღესაც ვაკვირდებით, რომ არც თუ ისე ცოტა ადამიანი ნორმად აღიქვამს, რომ ბევრი ადამიანი უბრალოდ კვდება, კლავენ ქუჩაში შეიარაღებული ადამიანები ქაოსში ვეფლობით და ნორმად არის ეს უკვე ბევრი ოჯახისთვის, იმიტომ რომ ჩაფულები არიან ამ უსამართო ხელისუფლების გამო საყოფაცხოვრებო პრობლემებით. და აღარ უკვირს და ამით არავინ ისე არ შეწუხდება ახლა, როგორც შესაძლებელია შეწუხებული 5 დღის წინ, იმიტომ რომ ეგუება ადამიანი ყველაფერს და ვინ არ უნდა მისცეს ამ შეგუების უფლება და შესაძლებლობა. საზოგადოების ყველაზე აქტიურმა ნაწილმა დანარჩენმა საქართველომ რომ დაინახოს, რომ ჩვენ თავს არ ვზოგავთ და ბრძოლის ავანგარდში ვდგავართ და არ დარჩება ასეთ შემთხვევაში არცეთი ადამიანი, ვინც არ მოვა არჩევნებზე და ხმას არ მიცემს ამ ქვეყნის მომავალზე პერსპექტივას. ამიტომ წარმატებები და დიდი მადლობა და მაქს საქართველოს მოქალაქეებს ძალიან დიდი იმედი. წარმატება თითოეულ აქ ოპტადიდას პარტიას,
ყველა იმ პარტიას ვინც ახალშობილს გვიყურებს ტელეეკრანებთან არიან მისწრები და ყველა საქართველოს რიგით მოქალაქეს ისეთ რიგითებს როგორცაც წარმოვადგენთ ჩვენ. მადლობა დიდი.